გამარჯობა, თქვენ უყურებთ გადაცემა ინტერაქტივს, მე თაკო ფეიქრიშვილი ვარ. დღევანდელ გადაცემაში შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირთა უფლებებისა და საჭიროებების შესახებ ვისაუბრებთ. Proiectul წარმოგიდგენს სამცხე ჯავახეთის მედია ცენტრი ტელეკომპანია ბორჯომთან ახალციხის მეცხრეთა და რეგიონულ მაუწყებელთა ასოციაციასთან ერთად ნედის მხარდაჭერით. 3 დეკემბერი შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირთა უფლებების დაცვის საერთაშორისო დღეა. იგი გაერთიანებული ერების ორგანიზაციის ინიციატივით 1992 წლიდან დაწესდა. ამდენად ხშირად ირღვევა საზოგადოების მხრიდან შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირთა უფლებები არსებობს თუ არა შესაბამისი გარანტირება და ამდენად ინფორმირებულია საზოგადოება აღნიშნულთან დაკავშირებით ამ თემაზე სასაუბროთ ახალციხის სტუდიაში მოუწიეთ Diana Tatoșvili და Ხატუნ აფრიამაშვილი, ბავშვების მშობლები, რომლებთაც სპეციალური საჭიროებები გააჩნიათ და ასევე ახალციხეში არსებული სპეციალიზებული სკოლის ფსიქოლოგი ქალბატონი დალია სპანცი, დიდი მადლობა სტუდიაში მოგზანებისთვის. გარდა ამისა, გადაცემაში ჩაგუერთვება ბორჯომის სტუდია, რომლის სტუმრებსაც ჩემი კოლეგა ეკა ნოზაძე წარმოგვიდგენს. გამარჯობა ეკა, ვინ იქნებიან დღეს შენი სტუმრები? გამარჯობა თაკო, მივესალმები შენი სტუდიის სტუმრებს და დღეს ბორჯომის სტუდიაში ინტერაქტივის მთავარ თემაზე სასაუბროთ მოვიწვიეთ. ბორჯომის ნომერ 1 საბავშვო ბაღის განყოფილების უფროსი ქეთევან გრიგალაშვილი და განსაკუთრებული საჭიროების მქონე ბავშვის ბებია, ასევე ჭობისხევის სკოლის პედაგოგი იაკოზაშვილი, მოგესალმებით, ძალიან დიდი მადლობა, რომ დღეს მონაწილეობთ ჩვენს გადაცემაში. მივესალმები შენ სტუმრებს ეკა, გარდა ამისა ჩაგვერთვება თბილისის სტუდია, სადაც სტუმრად იმყოფება ვიქტორია მიდელაური, ექსპერტი შეზღუდული შესაძლებლობების საკითხებში. მოგესალმებით ვიქტორია, დიდი მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. პირველი კითხვით მინდა თქვენთან გადმოვიდე, რა სახის უფლებებით სარგებლობენ შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირები და რამდენად ხშირად ირღვევა დღეს მათი უფლებები? როდესაც საუბრობთ უფლებებზე და შეზღუდულ შესაძლებლობებზე, პირველი ქშირად დავაყნოთ კონვენციას, რომელიც არის უნივერსალური დოკუმენტი, სადაც ზედმიწევნით გაწერილია ყველა უფლება და ამ უფლების მიღმა ყველა საჭიროება. Da, ce n-aș fi gândit, atunci când trășesc două șase, atunci când e pirebs, ca să fie boli, mă uplebe, mă tac, ola e spazi suri uplebe, arăt, ne bismi, arăt, mi-a stat, mă uplebe, ce-am trebuit, obi suplebe, canatele bi suplebe, usab trebuie bi suplebe, s-a scăzut de vaș, tana monatile obi sta, tana stora bi suplebe, politicul s-a scăzut de vaș, actorii monatile obi suplebe, da, se șemdic. Arăt ce e, vas fac cartul, că mă rog, vas, treti dre, arăt cum au dat, pe uricile bi șepi, scanul de vobași, ათა გამოჩობის დღეს ამ უფლებების დაცვა. მაგრამ ჯერ კიდევ ძალიან ბევრია გასაკეთებელი და ძალიან ბევრ უფლებების დარღვევის ფაქტებს ვაწყდებით, რაც ახალ დამცველის ანგარიშებში აისახება კიდევაც. Თუმცა ძალიან ბევრი ორგანიზაცია მუშაობს ამ საკითხებზე, ასევე ძალიან მიხარია, რომ მედია აქტიურად არის ჩართული იმ საკითხებში, რომ უფრო გაიზარდოს ცნობის საზოგადოების ცნობიერება ამ კუთხით, რაც უფრო გაიზრდება ცნობიერება, მით უფრო ნაკლები და ნაკლები შემთხვევები იქნება უფლებების დარღვევის. მშობლებს მინდა კითხვით, გავუტანო ხატნა ახსენა ვიქტორიამ უფლებების შესახებ, რა სახის დაბრკოლებები ხვდებათ შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირებს? იქო თქვენ მშობელი ბრძანდებით, რა სახის დაბრკოლებებს აწყდებით? დაბრკოლებები ის არის ძირითადად, რომ მაგას მაინც არ შეუძლია, ეგ ვერ ისწავლის, ეგ ვერ გააკეთებს. ძირითადი დაბრკოლებები ამ მხრივ აგვაქვს. ეს არის საზოგადოების მხრიდან, არ შეუძლია, ვერ გააკეთებს. ხო, რა უნდა მაგას სკოლაში ვერ გააკეთებს, მაგრამ საკმაოდ შეიცვალა ბავშვის მდგომარეობა, საკმაოდ წამოვიდა წინ. ყველანაირ პრივილეგიებს მივაღწიეთ, რომ ელემენტარული ბავშვებთან ურთიერთობა ისწავლა, სითბოს გამოხატვის საშუალება შეუძლია და მიბაძვის გზით ცდილობს, რომ იგივე გააკეთოს, რასაც ნებისმიერი ბავშვი მოსწავლეები ასრულებენ. კი ბატონო, რომელსაც ნაკავშირები, ჩვენ ცოტა ხანში ვიდეოს ვნახავთ, როგორ შეიცვალა თქვენ შულის მდგომარეობა. მინდა თქვენს კითხოთ, რა იყო თქვენთვის პრობლემური, როცა შენიშნეთ, რომ შეზღუდული შესაძლებლობები აღმოაჩინეთ შულს? ხო, ძალიან ძნელი იყო თავიდან, რომ გავიგეთ რა სიტუაციაც იყო, მაგრამ მე ბაღში რომ მივიყვანეთ თორნიკე, მე უფრო დიდი პრობლემები მაშინ წარმოიქმნა, რომ ბავშვებთან ურთიერთობა ნაკლებად სურდა. ეს იყო პირველი პრობლემა ურთიერთობის? კი, უცხო ხალხთან ძალიან არ უყვარს დიდად. საზოგადოების დამოკიდებულება როგორია? საზოგადოება ისე რო გითხარ, ძალიან ისე უყურებს არა, როცა თუ დავითვალით რომ უყურებდეს, არ მასე არ უყურებენ. კარგი დამოკიდებულება თორნიკეს მიმართ. კიდევ თქვენ შეიძლება. კარგი. ეკა, რას ფიქრობენ შენი სტუმრები საჭიროებებისა და უფლებების შესახებ შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირებისთვის?
ბატონ კეთნიო, ქაბატონო ვიქტორიამ ისა უბრა იმაზე, რომ ერთ-ერთი მთავარი უფლება, ერთ-ერთი უფლება შეზღუდული შესაძლებლობის მქონე ბავშვების არის განათლების უფლება. დღეს სკოლამდელი აღზრდის დაწესებულებები თუ აძლევენ არის თუ არა საშუალება სკოლამდელი აღზრდის დაწესებულებებში და თუ აძლევს შესაძლებლობას მსგავს ბავშვებს, რომ მიიღონ განათლება და განვითარება. Ამდენ არიან მზად ბაღები დღეს ბორჯომის მუნიციპალიტეტში. დიახ, ხა მივესალმები სტუდიის სტუმრებს, მივესალმები ტელემაყურებელს. ბორჯომის სკოლამდელი აღზრდის დაწესებულებაში სტატუსის მქონე, შეზღუდული შესაძლებლობის მქონე ბავშვები ამჟამად არ ყავს, არ არიან არდადიან ბაღში, მაგრამ ყავს განსაკუთრებული საჭიროების მქონე ბავშვები. სტატუსი არ აქვთ, რატომღაც მშობლები იხევენ ალბათ უკან, ან არ არიან კარგად გაცნობიერებულები, რომ ეს სტატუსი მოიპოვონ და აიღონ ეს სტატუსი, ქონდეთ მათ მინიჭებული, მაგრამ შესაძლებლობა სკოლამდელი აღზრდის დაწესებულებებში, რომ განსაკუთრებული საჭიროების მქონე ბავშვებმა იაროს საბავშვო ბაღში, აბსოლუტურად თავისუფალია პირიქით. ჩვენ საბავშვო ბაღები ყველანაირად ვცდილობთ, რომ ამასაკის ბავშვები გამოვიყვანოთ სახლიდან და მათი ინტეგრაცია მოხდეს ჯანმრთელ ბავშვებთან, ჩვეულებრივ ბავშვებთან. რამდენად ეფექტი აქვს საბოლოოდ ამ ყველაფერს? ეფექტი აშკარად აქვს. ჩვენ გვყავდა წლების მანძილზე, ნუ ამ წუთში არ არის, მაგრამ წლების მანძილზე გვყავდა შეზღუდული შესაძლებლობის მქონე საკმაოდ ბევრი ბავშვი. ნუ თუ შეიძლება ბევრად ჩაითვალოს, თქვა 12 ბავშვი, 14 ბავშვი დაახლოებით, და ჩვენ შედეგი იყო ხოლმე გასაოცარი და ამის ჩვენ ყველა ბედნიერები ვიყავით. როდესაც მოდის ბავშვი საბავშვო ბაღში, მას გუნდი უნდა შეხვდეს მომზადებული. ბაღისათვის დღეს პრობლემა არის ის, რომ ბაღში გაერთიანებას აყავს მხოლოდ ერთი ფსიქოლოგი, არ გვყავს სპეციალური პედაგოგი და რაღაცნაირად ინფრასტრუქტურას ჩვენ შესაბამისად ვცდილობთ რომ შევცვალოთ. ფაქტიურად ეტლით ბავშვი არ ყოლია სკოლამდელი აღზრდის დაწესებულებაში წლების მანძილზე. Ну, ისეთი რაღაცა დაავადებები რაც არის, ვცდილობთ ჩვენ თვითონ სხვადასხვა მიდგომებით, რომ მასთან კარგი კონტაქტი და ურთიერთობა დავამყაროთ. მშობლები ჩართულები არიან და მათი ეს ყველა მონაცემი მათ შვილის შესახებ არის კონფიდენციალური და დაცული. ეს არის ძალიან კარგი, რომ ისინი ჩართულები არიან და გამოსული არიან საბავშვო ბაღში, რადგან ეს მათი პირველი ნაბიჯია და ეს კარგია არა მარტო იმ ბავშვებისათვის, რომლებსაც განსაკუთრებული საჭიროებები აქვთ, არამედ იმ ბავშვებისათვის კიდევ უფრო მეტად უკეთესია, რადგანაც ისინი მათ საჭიროებებს ითავისებენ, ეხმარებიან მათ და ისინი ფიქრობენ, რომ ისინი ვიღაცა სჭირდება მათი დახმარება და მათი თანადგომა, და როდესაც უკვე დიდი პიროვნებები ხდებიან, ჩვეულებრივად საზოგადოებაში, ჩვეულებრივად ღებულობენ ხოლმე ესეთი განსაკუთრებული საჭიროების მქონე ადამიანებს და ბავშვებს. თუმცა არის ხოლმე დისკრიმინაციის შემთხვევები, რაზეც აუცილებლად ვილაპარაკებთ ცოტა მოგვიანებით, და თქვენ ახსენეთ, რომ ბავშვები, რომლებიც სკოლამდელი აღზრდის დაწესებულებებში დადიან, ანუ შედეგი არის გასაოცარიო. ესეთი გასაოცარი შედეგის ნახვა ჩვენ შეგვიძლია ახლა ჩვენი სიუჟეტით 12 წლის ლევანის ისტორია შეგვიძლია ვნახოთ. ლევანიკო ჩვენთან 1 წელია იმყოფება უკვე, მინდობით აღსაზრდელი ბავშვია და ისე შეგვაყვარა თავი, რომ უკვე ნამდვილად საკუთარი შვილივით უვლით და უფრთხილდებით. თავიდან ძალიან უკონტაქტო იყო, არ თამაშობდა, ნდობითაც არ გვენდობოდა, თითქოს შიშის გრძნობა ჰქონდა და ნელა-ნელა მე მოვიპოვეთ ლევანის ნდობა, შემოვიდა კონტაქტში, შეგვეჩვია, თამაში ისწავლა, უფრო და უფრო თბილი და მოსიყვარულე გახდა. დღის ცენტრიდან გაიგო ლევანიკოს არსებობა და ჩვენთან ყოფნის შესახებ, შეგვეხმიანა ვოლდვიჟენი და შემოგთავაზა ასეთი ბანაკში წასვლის იდეა. მივიღეთ და ტრენინგება, შევისწავლეთ, როგორ უნდა გავაკონტროლოთ ლევანიკოს ქცევის წესები, ვისწავლე უფრო ძირფესვიანად, რომ ასეთ ბავშვებს როგორი მოქცევა და როგორი სითბო და სიყვარული სჭირდება. მივიყვანეთ ასევე ლევანიკოს სკოლაში ვოლდვიჟენის რჩევით, როგორც არის სრულფასოვანი წევრი საზოგადოებისა, ისე მივიღეთ. ლევანი სკოლა როცა დაიწყო 15 სექტემბერს, სკოლაში მოიყვანეს, დადის ასევე სპეციალურ სკოლაში და როცა ახერხებს ხოლმე, ყოველთვის მოდის, გაკვეთიზე ნორმალურად, ზის ბავშვებთან ძალიან თბილი ურთიერთობა აქვს, ერთობა გაკვეთილში, ყველაფერს რეაგირებს. განსაკუთრებით ფიზკულტურის გაკვეთილებზე ბავშვებთან ძალიან ჩართულია, თამაშობს, უყვარს, შეეჩვიან ბავშვებს ძალიან, ხატვა უყვარს, სიმღერაზეც რეაგირებს, ზოგჯერ რაც ეკვეფხობე ბავშვებთან ერთად ცეკვავს. ბავშვებს უკვე ცნობს ყველას,
მიდის ეფერება, ეგ იმას ნიშნავს, რომ ესე იგი მოსწონს იმასთან ურთიერთობა. გვაქვს შეშემოპირების სკოლა, ღმერთი შვილები ქვია ჩვენ სკოლა. ლევანი უკვე ერთი წელია რაც ჩვენთან არის, თითქმის ერთი წელი. ცოტა ცელკი, მაგრამ საყვარელი ბავშვი ყავს. თავიდან ძალიან გაუჭირდა, იმიტომ რომ არც არავის არ იცნობდა, იყო ორი დღე ისე იყო, რომ აი არც ჭამა არ უნდა და უფრო თითქოს მოწყენილი იყო, თითქოს ტიროდასავით. მაგრამ ნელა ვისწავლეთ ურთიერთობას. ბავშვებთან ერთად თამაშობს, საკვავთ კიდეც, თამაშობს, ასაწყობებით აკეთებს რაღაც ნაგებობებს, ხატავს, ღებავს, უნჯებს, კარგად ხმარობს. ყველაზე მეტად უყვარს კუბიკებით თამაში. ძალიან და აი რო ააწყობს რაღაც ნაგებობას რო გააკეთებს და უნდა დაანგრიოს და ეს დაანგრევის პროცესი ძალიან ბედნიერები ვართ მაგდროს, აი გვიხარია, ხარხარებ. პირველად ლევან შევხვდით დღის ცენტრში. და იქ აღმოაჩინეთ რომ ლევანი არ დადიოდა სკოლაში. და სწორედ მაშინ გაგვიჩნდა იდეა რომ ეს პრობლემა უნდა მოგეგვარებინა იმით რომ გაგვეზარდა მშობლების ცნობიერება. შევკრებეთ მშობელთა ჯგუფი და ჩაუტარეთ ინტენსიური ტრენინგები. დღესდღეობით ძალიან ბევრი ბავშვი ცხოვრება შეიცვალა ამის შემდეგ, რამდენიმე მათგანი ბაღში წავიდა. ლევანი დღეს სკოლაშია და ეს არის ყველაზე დიდი რაც ხდება მის ცხოვრებაში. და თქვენ ნახეთ კიდევაც როგორი ბედნიერია ის ბავშვებთან ერთად, როგორ მიეჩვია უკვე სკოლის რუტინას, გაკვეთილს, თავის როლს. თანაკლასელებს და მიხარია რომ ჩვენმა ტრენინგებმა ამხელა გავლენა მოახდინეს და ეფექტი მოახდინეს თითოეული ბავშვის ცხოვრებაზე. ნახეთ ლევანის ისტორია როგორ შეიცვალა მას შემდეგ რაც მან დაიწყო ურთიერთობა თანატოლებთან, დაიწყო სიარული სკოლაში, სპეცსკოლაში და ასე შემდეგ. რა მნიშვნელობა აქვს მსგავსი დღის ცენტრების არსებობას და ზოგადად ამ ბავშვების ინტეგრაციას? მოგესალმებით. Mă vesalmevi stumrebs da telemaqovebs. Წარმოგიდგენთ ჩვენ თავს, ჩვენ წარმოვადგენთ IP ერთად ცვლილებებისთვის არასამთავრობო ორგანიზაცია, რომელიც 2013 წელს ჩამოყალიბდა მარტის თვეში ბორჯომის რაიონში. ძირითადად გაერთიანდნენ განსაკუთრებული საჭიროებების მქონე მშობლები და კარგი ის არის, რომ ჯერ პირველადი რაც არის მშობლების ერთად ყოფნა, თანადგომა, ერთმანეთის გაჭირვების გაზიარება. ეს არის პირველი მცდელობა ბორჯომში. ბორჯომში არ არის არც სპეცსკოლა და არც სხვა დაწესებულება არანაირი და პირველი მცდელობა იყო მშობლები შეკრებილიყავით, გაგეკეთებინათ კლუბი და შემდეგ უკვე გადაიდგა კონკრეტული ნაბიჯები. ჩვენ გვერდზე გვედგას ჯანდაცვის სამინისტრო, რომელიც გვთავაზობს პროექტს, თუ კი იქნება შესაბამისი ინფრასტრუქტურა, ჯანდაცვის სამინისტრო ამის შემდეგ აფინანსებს ჩვენ პროექტს და გვერდით გვიდგავს ერთად ცვლილი რეალური ცვლილებებისთვის არასამთავრობო ორგანიზაცია და გადავარჩინოთ ბავშვები მათი დიდი მხარდაჭერით. ჩვენ მივახციეთ იმას, რომ მშობლების ესე იგი ორგანიზაცია მშობლები შეიკრა, ჩამოვყალიბდით. ძალიან დიდ მახმარებას გვიწევს ბორჯომის მუნიციპალიტეტი, რომელმაც გადმოგვცა შენობა და უკვე მზადა ვართ იმისთვის, რომ ერთად დავეხმაროთ ჩვენ ბავშვებს. ჩვენთან ძირითადად ბორჯომის რაიონში 65 ბავშვია მეტნაკლებად სხვადასხვა საჭიროებების მქონე და დიდი იმედი გვაქვს, რომ სახელმწიფოც დახმარებას გაგვიწევს და ეს იქნება ფინანსური დახმარება მშობლებისთვისაც და იქნება თანადგომითაც ფსიქოლოგიური თანადგომა. გვიტარებენ ტრენინგებს, ჩამოყავთ ოკუპაციის თერაპევტი, ფსიქოლოგი და ძალიან ბევრი რამე ვისწავლეთ მშობლებმა. ანუ ამ ორი წლის განმავლობაში დაიწყეთ ურთიერთობა როგორც მშობლებმა ერთმანეთთან, ასევე სხვადასხვა ორგანიზაციებმა. ციხეში არსებობს სპეცსკოლა, მიგვიმეშვიდე საჯარო სკოლა, სადაც სწავლობენ საჭიროებების მქონე ბავშვები. თქვენ მინდა ვკითხოთ, როგორია მათი საჭიროებები, რა ჭირდებათ მათ, რამდენი მნიშვნელოვანია მათი განათლება, განათლების პროცესის ჩართვა? მოგესალმებით, მოგესალმები თქვენს სტუდიის კომერს. ნამდვილად ახალციხეში არსებობს
spet scola, ești gahlat regiunii smântat, regiunii smântat, eta de scola, de mult se pune să pune bas, pe ce nu s-a dat pe sacul, pe ce nu s-a dat, pe ce nu s-a dat, și asta e, asumul nu s-a pune bas, dar asta e scurt bateț. Și să vă mulțumesc, am dat subis, integrația, auțile pe mine, s-a zis că de asta, de ce nu ați văzut, va fi foarte mare. Tulța, am învățat, s-a zis că de asta, în jurul de. Zalim javali problemes, zalim ikmes tsien. Alfebs zalim didi surveli ia martan ertiobis, khshirob arus shemtvebi, im chuns skolis musavleobi, stumroben sajaro skolis musavleobs, ertad asvileben aktivobebs, ertad arian chartuli im khelmaket metodobis gamzatebashi, romelits mat khelmtobs am edukatsiashi. Kibeton, ganifilebam igi sajaro skolebshi vambochobis miqona. Amdian dauțilebelia, asta e o sincluzie organică de program, am de dar e chatul de am folosit și poșe. Nu da să nu știu, specialul să dăm plus să ceri să-mi comi, nu s-a dat, am avut chatul de plus să dăm scola și am avut plus spet scola și nu ați spus că s-a fost tardul de ea. Magram, nu s-a dat, nu s-a dat, ce am și eu ziua, pedagogul instrucție, pișe scola, dar cam am intrat în mas și nu ți-mi obiectiv cognitorul. Ce nu ești cerit, șobelți havezot, alternativă, gata, e anus, sunt smise sumele și se bani, dar dată o spate, sunt în scolă și special sunt în scolă și am dat gata, e anus, s-a dat în scolă și pe ce apă sunt în jurul canalului de programă și sunt zalele de urică, abia să te șemți la colina, dar ce s-a bani să te mai trebuie să te mai trebuie să te mai trebuie să te mai trebuie să te mai Levers istoria nahet. Mașem de grețman de aici, o să ceară scola și siarul, litricem și siarul, lucruri ce e toală mi se pare bun nahet. Nu da, ascund și oblep strogut, cred că mă cam de mișnelovani am bășe, știți că nu clem să mireba. Gue, acum n-am scolep și istrog mega e oan să fie. Ne vedem că m-am auzit de cola se tim, au și șobel să-ți armoa cine în tavă, se șule pe arcea ghetul, arcea zgudon, arenair. Nimartul de vita, nivigot, isetiro gore bicari, ande, vezebot matit lierim hare, is vezebotura se uzlia, dar isit armocene se uzlia. Da, da, vehmarot im sustim hare, vis, dar mitare bași tu, gamosore bași. Condat și șebi, vidre Levani scola și mi vidoda, în special scola și dai trebuie să iarus, ai cea că tu ești momentul tu copila, tu condat ești momentul rom, arga geșuat sahri, dar arga muge guanat garet. Ara, am cunoscut și te-ai dat în conda agresie, vidă, am uhat de protest, o la noi, șeile vei fi chartul, misiți ca gai marta dat, ma da, ehla, rațu pro gavi de bau și da, rațu pro șeiciuia, bau și rețu pro tvili, da, mi nari gahta. Am găsit și n-am dulat, am cunoscut, am ustorba. Am bahșit, da, paus. Am jucat dar, am jucat tot. Câte bătăi e o, da tia da, ha. Nu văd ce e cuia bășeb să nu îi sau n-am ochi de bloba, am ce mă dă mâna ta de o pașă, este auzi surul Ilia. Protestigam otva. Agit, tvoi se studia minte ceartă, Victoria, nu rog pică, că am de mișnolovani, am zis că bașă obis, bașă, să ceară scola și mi-o anda, ca în telebis este mai ceartă, să ca nu proces. Mă minte, Oliver, șem trebuie să cam urmă, rog, să le vani ca să se vadă, șem trebuie să. Има истро ძალიან მნიშვნელოვანი ამაზე მეკონი ახალი აღარ დაობს. Ძალიან კარგად ძალიან დიდი მადლობა ბორჯომის სტუდიას, იმიტომ რომ ძალიან პოზიტიურად აღწერა რა დადებით შედეგები მოყვება სპეციალურ საჭიროებს მქონე ბავშვის ჩართვას ბაღში. Ის რომ ორივე მხარეს არკებობს ამით არამხოლოდ ბავშვი რომელსაც აქვს ინდივიდუალური საჭიროებები, ამაზე აღარ დავობთ რომ ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. Უბრალოდ რა ვისწავლეთ ჩვენ ლევანიკოს შემთხვევიდან, ათოკოს შემთხვევიდან. Ანუ მე ვარ მოსწრე იმისა, როგორ მე ვიდა თოკო ბახში და რა სირთულეს წაწყდა. Ერთ-ერთი მიზეზი, რატომაც ვერ შეძლო გაგრძელება არის ის, იყო ის, რომ ბაღების დონეზე
care îmi dobe o varu magreb subs, matcala de ganatele vas, anuara se va obsese ti gergerobit. Regulația romelic pare, și impulsul ganatele vas, și se va mișa dar ar se va stama de viti și servise virați cu ea hinișna, dar de magatat preț masaule. Rad să ajungă școala bicișen trăvași, bevrat procent gădat gândul bici am chiriu. Tu școala și erti special să ajungă bicișcane băușe mai tare riscând la bici ministru. Școala surit chals, dar mai de bici chasim știșram. Ai ucanos specialuri masăle peli, romeli tisrone psmat gândat le bazeda chart baze. Ano, amitom este orișion trăzalian gasfade băieți camovi da trăzalian zarmate blimit orom. Anoni cu imagrob se romul să stau locuiec mada. Anoni se gati gândle bici Romeți inclusiv cantele sahia reps, dar este cu prismașta cu prioritatea lui, dar reps nu este cercetat de sete mari reguliere pe lui, sa șoale par box. Și sa va misat, dar reps inclusiv este actorii țararis, dar este aris, dar cinili, țarcheul lui Paris, mândome baze de box, țarcheul lui Paris, țarcheul lui Paris, să dați mândome bulia personali, miștui romii, vom vaușe. Tot sa scolis, scolis, magalit, se scola și sa rival de bule, bada, ce n-a galoar, te-am ochit de bule. Ketil nebaze, directoris, administrațist, pedagog, bise saris, olas, colis, valde. Dar ați schidem interciu, braut, da, zusteba. Levali coșent, hoș video, știi, ca da, de specialul scola și achicului, sunt mai 3 centri, dar a scola. Sinovie și levali, da, sunt cu 3 centri, dar m-a trebuit. Aseve, ce au lăsat, sagerul scola și visopeci. Kibaton, 3 centri, da, Levani Kosagero Skola, și da, distă inclusiv gantlebis programa și protesta este vamit. Vaxel inclusiv gantlebis programa romanț colepsi, robotul teoretic s-a fi cildat funcționat. Ramdan cu alpiții urica trebuie orienta, sa cum ales liatoare, este programa, e mistuțo am ambasul, am miros și copii gantleba. Este ghid. Ეს არის პროცესი, რომელიც ყოველწლიურად წინდაწინ მიდის. Მე რომ აღნიშნე სპეციალური მასწავლებლები შარშან მაგალითად, მსგავსი საშუალება არ იყო სკოლებში დამატებითი კადრის. წელს უკვე გაჩნდა, ანუ ეს არის წინ გადადგმული ერთი ნაბიჯი. Რაც შეეხება კვალიფიკაცია კომპეტენციას, ამ მიმართულებით რეალურად არის ძალიან დიდი პრობლემა, იმიტომ რომ სპეციალური განათლებით, ან დიპლომირებული სპეციალისტები არის ძალიან თიზე ჩამოსათვლე და რეგიონში ვერ ციპავით. Თუნდაც ფსიქოლოგი, რომელიც რეგიონში მოიძებნება, ძალიან რთული თემა. ამისათვის არსებობს სახელმწიფო პროგრამა, რომელიც მასწავლებელთა სახლი ახორციელებს, რომელიც სპეციალური მასწავლებლების გადამზადებას ახდენს და ეტაპობრივად საქართველოს მასშტაბით ყველა სკოლას მოიცავს. Თუმცა ეს არის კიდევ ერთხელ ვამბობ, ის ნაბიჯები რაც უნდა გადაიდგას, თუმცა დაწყებულია საქმე, ანუ კადრები აყვანილია და მათი კომპეტენციის გასაზრდელად არსებობს პროგრამები. Და ბევრი რამე, რა თქმა უნდა, მათ მონდომებაზეც არის დამოკიდებული. Ჩვენ ვამბობთ, რომ არსებობს სპეციალური მასწავლებლების სკოლებში, არის რაღაცნაირად მეტნაკლებად ადაპტირებული გარემო, სახელმწიფო უმაგრებს ზურგს ამ ყველაფერს, მაგრამ გვაქვს მაინც დისკრიმინაციის შემთხვევები. ხდება როგორც პერსონალის მხრიდან, პედაგოგების მხრიდან, ასევე მშობლების მხრიდან, სხვა ბავშვების მშობლების მხრიდან. ბაღში თუ ქონია მსგავსი შემთხვევები და როგორ რამდენად ძნელია ამ პრობლემის მოგვარება, რამდენად რთულია იმ მშობლებთან ურთიერთობა, რომლებიც უარს ამბობენ საკუთარი შვილები ატარონ კომუნიკაცია წარმართება სწორად ესეთ შემთხვევაში რთული დამერწმულეთ, რომ ნამდვილად არ არის. მსგავსი შემთხვევები. მსგავსი შემთხვევები იყო, მაგრამ ჩართულობით, როდესაც ბაღში მოდის ბავშვი ჯერ დედა განიცდის ამას ძალიან. როგორ შეხვდება საზოგადოება, იგივე ბავშვები, მასწავლებელი და ის გუნდი, რომელმაც უნდა იზრუნოს მის შვილზე. შეხვდება შესაბამისი მომზადება ფსიქოლოგიური. რა თქმა უნდა, ფსიქოლოგიური მშობლებს, ზოგ შემთხვევაში მშობლებთან მუშაობა უმთავრესია. Ამისათვის ბაღიც უნდა იყოს მზად. Ჩვენ ვიცით, რომ მოდის სპეციალური საგანმანათლებლო საჭიროების მქონე ბავშვები. ესეთ შემთხვევებში, აი პირველ საბავშვო ბაღში, კერძოდ, ჩვენ ჯდებით ის გუნდი, რომელმაც უნდა იმუშაოს ამ ბავშვებთან და ვსახავთ მიზნებს, ამოცანებს. Ამ ბაღში არ არიან სპეციალიზირებული პედაგოგები, გადამზადებულები. ის კი არა მე
გამიჭირდება ამისი თქმა, მაგრამ ფაქტია, რომ ბორჯომში რომ რაღაც აი ძალიან კარგი კონსულტაცია იყო საამისოთ, ესე ცოტა რთულია. მაგრამ სამაგიეროდ არსებობს ინტერნეტი, არსებობენ მეგობრები, რომლებთანაც შეგვიძლია გავიაროთ საკმაოდ ღირებული და კარგი კონსულტაციები და ამის მიხედვით დავსახოთ ჩვენი მიზნები, ამოცანები, გეგმები. როგორ უნდა მიუდგა თითოეულ ბავშვს, ყველა არის ინდივიდი, ეს ბავშვიც არის ინდივიდი, რომელიც არის განსაკუთრებული საჭიროების მქონე და ჩვენ მისი საჭიროებების მიხედვით ხემძღვანელობთ და ამის მიხედვით ვაწარმოებთ უკვე მასთან მუშაობას აუცილებლად მშობლის ჩართულობით. მშობელმა თუ არ გაგვაცნო და გვითხრა ამ ბავშვის საჭიროებები, როდესაც ჩვენ მის საჭიროებებს მიხვდებით, ეს უკვე იქნება საკმაოდ დაგვიანებული პროცესი. არის ხოლმე დამალვის შემთხვევებიც. დამალვის შემთხვევები არის, ხშირად ყოფილა დამალვის შემთხვევები და ამ სტუდიაში მისაუბრია ჩვენ. არ ვიცოდით ბავშვის პრობლემა და როდესაც უკვე ფაქტის წინ აღმოჩნდით, ჩვენ ძალიან ცუდ სიტუაციაში და ძალიან ცუდ მდგომარეობაში აღმოჩნდით და არ შემიძლია არ გავიხსენო ერთი შემთხვევა, როდესაც აუტისტი ბავშვი იყო ჩვენთან, მშობლების ძალიან ისეთი უკმაყოფილება გამოიწვია, მის ხმაზე ლაპარაკობსაც, მაგრამ ჩვენ ამ მშობლებთან მუშაობით ძალიან ბევრს მივახციეთ, მინდა გითხრათ, ის ბავშვი, აი ჯგუფის ძალიან საყვარელი ბავშვი იყო საბოლოოდ. უკმაყოფილება ხომ არ გადავიდა ბავშვებზე შემდეგ უკვე? არა, მინდა გითხრათ, რომ აი ყველაფერი მოგვარდა და ძალიან კარგად, საბოლოო ჯამში ყველაფერი კარგად იყო. ის ბავშვი იყო იმ ჯგუფის სრულფასოვანი წევრი და ის კი არა, საერთოდ აი ესეთი ჯერ ბავშვი ყველა ძალიან თბილი და ძალიან საყვარელი, მაგრამ დამერწმუნდა ესეთი ბავშვები აი ორმაგად და ათმაგად საყვარლები არიან და ძალიან თბილები არიან თვითონ. ია, საზოგადოების დამოკიდებულებაზე მინდა ვისაუბროთ და აი კონკრეტულად თქვენი შვილიშვილის შემთხვევაზე. რა შემთხვევასთან გვაქვს საქმე და რატომ ხდება, რომ შობლები ცდილობენ ასეთი ბავშვების, განსაკუთრებული საჭიროებების მქონე ბავშვების ჩაკეტვას და მათ ინტეგრაციას ფაქტიურად შობლები ძალიან ხშირად უშლიან ხელს? თვითონ ჩვენიდან გამომდინარე, ჩვენი დაავადება გიდროცეფალია, ყავს შულტირებული, ვერ მოძრაობს ფაქტიურად და მინდათ გითხრათ, რომ ნამდვილად ყველას გადასახედიდან არა, მაგრამ მე ვფიქრობ, რომ არ ცდილობენ დამალვას, მიუხედავად იმისა, რომ ადრიან ოჯახები, რომლებსაც არ უნდათ ურთიერთობა, მაგრამ მე ვფიქრობ, რომ ეს იმხელა დიდი ტკივილია, რომ ალბათ უჭირთ, რომ იყვნენ საზოგადოებასთან ერთად. ან საზოგადოების დამოკიდებულებაც უნდა იყოს შესაბამის იმაში. მე ჩემი მდგომარეობიდან გამომდინარე ვიტყვი, რომ მე ძალიან დიდ თანადგომას ვხედავ საზოგადოებისგან და ვერ დავემალები. ეს გამომდინარეობს იქიდან, რომ მე ჩემი მეგობრები არ გამიშვებენ ისევ, რომ ვთქვათ, არ მკითხო მდგომარეობა, არ გაიგონ ჩვენი ეს, კიდაც შემიძლია ვთქვა და მადლობა უთხრა. გამოვიყენებ აი მომენტსაც ბორჯომის მუნიციპალიტეტის ნებისმიერ წარმომადგენლებს, რომლებმაც ძალიან დიდი თანადგომა გაგვიწიეს. თუმცა არის ჯანდაცვის ხელმისაწვდომობის პრობლემაც, ხო, თქვენ შემთხვევაში? ჩემ შემთხვევაში არის პრობლემა, იმიტომ რომ არსებობს ჯანდაცვის სამინისტროში სპეციალური ლოიალობის პროგრამა, რომელშიც შეუძლია აი ესეთ ბავშვს, როგორიც ჩემი შვილიშვილია, ჩაერთოს უფასოდ, მაგრამ ჩვენ ამას ვერ მივახციეთ რატომღაც. და მაქვს იმედი, რომ ალბათ მოგვიწევს დრო ის შემდეგ საჯდომა. ამ კუთხით ძალიან ბევრ გამოწვევებს ვაწყდებით. პირველი, რაც მე ყველაზე მეტად მაწუხებს, ეს არის ჯანდაცვირთ ირგოლის, მათ შორის პედიატრების როლი. რეალურად მათ მიუძღვით ყველაზე დიდი ისეთ წვლილი იმაში, რომ მოხდეს არა თვალსაჩინო შეზღუდვების გამოვლენა, რაც ხშირად გვეპარება ხოლმე, რაც დამოკიდებულია იმაზე, რომ ცოდნა ამ სფეროსი არის ნაკლები. კვალიფიკაციის პრობლემა. ბატონო, კვალიფიკაციის პრობლემა და შემდეგ რეფერირების პრობლემა. მე თუ შევნიშნე პრობლემა, სად ვამისამართებ ბავშვს იმისთვის, რომ მივიღო შესაბამისი მომსახურება, დიაგნოსტირება, თუნდაც რეაბილიტაცია და ასე შემდეგ. ეს არის ერთ-ერთი პრობლემა. მეორე, ხშირად ექიმები, ნებისმიერ სფეროს ექიმები ხშირად ფიქრობენ, რომ შეზღუდვის პირები მათი პაციენტი არ არის და მათთვის ასევე სპეციალური ექიმია საჭირო და მსმენია, მსგავს ისტორიები მშობელთან, მაგალითად ყარყულის ექიმთან მიდის ბავშვი, რომელსაც აქვს ძალიან ხელული ფიზიკური შეზღუდვა და ექიმის ოს კითხავს, ჩემთან რატომ მოხვედით და ორი კუთკივი მაინც ოს კითხავს და მაინც ჩემთან რატომ მოხვედით. აი ამ კუთხით ნამდვილად არის ძალიან ბევრი სამუშაო. გარდა ამისა, რაც შეეხება თქვა
Să medicină mă să curăbas, da să coltau, da să curăbas. Mă tuis pachet, iar standardul e, da sinodul și ciocceroc, talian specialul e să cerobebi. Tundați reabilitația, fizioterapia. Desfăde să mă să curăbebi, rad să aris, talian miștaoani, titeul e băușit, schetil drobiști, să arși dispachet și să se vom să trăcet la parcul, da, ce am dat și schelmi să tomă bază. Standardul e pachet, ver paraus individual să cerobebi. Da, și se va mișca, ma tu își chemi să te numi arăs, își strâng smat să ceri obișnui arăs asahul. Este așa piruelad să medicină dâhmare pasat, rota să strâng să medicină dâhmare bise kime bici mizade arărian, rom camuța chebișem tvoașii piruelad ei dâhmare bagauțion, cum scăvse să ceri obișnui cone băușeps. Am azi mi-verki მსგავსი შემთხვევები არ მომისმენია, თუმცა შესაძლებელია იყოს მსგავსი შემთხვევებიც. კი. ბორჯომში იყო ხო მსგავსი შემთხვევები არის ხშირად და რაღაცნაირად ისე მშობელს უწევს საკუთარ თავზე აიღოს ეს როლი. მე მქონდა ესეთი შემთხვევა, როდესაც სამი წლის წინ შულტი გაეჭედა ბავშვს და არ იძახებდა მორიგე ექიმი სასწრაფოს. Da, gata vreke, mi-aș fi disclinica și da, mi-aș fi disclinica profesor neurochirurg, mă rog, arame, o ce-mi tau zi, dar absolut gali. Am telit grisma zilze, am fost gacereba, mă gut, ia borgeam și mi-am hedat la timisarom, ce-mi e chimebi, maximal urat, stilul de nimasro, riti, da, mare vodne, na harit sodne. Da, mi-a dat calutan la agnișna, ca o tau da slova asta, da, ca și revit. Tu care să cumți po ambobsi masrom esaliz gansa cutremuli mitgo saciroabi sunt cone băușii. Da ma galtat maxim treva. Ucep undat avidat vidici. Magram gamia băușii gătat sudat undat avicuano. Veru na xalam drose kims. Imit oro gamia. Unda gavicte. Ciao divart vidici da. Am șem treva și jeiți leba. Consultatii istan xis gătat momitios. Da iti anrom ciocțur deba neurochirurgi da neuropatologi. Sustat vătăt mici, as tânxis gădăxlu da. Da, xandi xani se xtevaro vermi divar tam tânxit. Dar am dedat şeiz leba, esrom gaiil coes. Da, zvevaşi da, cai s-o as tuke băuşui. Xutit zis băuşui idem pensia, sări şez vodul şez as leba bism cone. Xam şeiz leba ro lagatca utxit. Moxtes mati gădas misa marte baiam da zvevis. Lagat tudi leba. Anu da gavide, tuiton sa da zvevo companiaşi. An akida nu da zavi comi. Martuaro cem tuiş es cola peri. O supasoda gamovi cano mez da zvevo. Mi credavate misaro guacusa oja cu da zvevat. Agram radgan ituleba cronicolat, guiceus aiem zalian beurgel muhti taim problemist in da ramdenat si sa zlebeli ikneba rom ais paketi sadazgo paketi kho ram deputats miumartet da guitkva rom rotsa ganxilvaze tsava es tema mashin gavitvalistineb to magram sanam amats vara me gaitvalistino ukan imeditvelodebit da ramdenat si sa zlebeli amis gaketeba shoblets mine Să-ți spun că ești un bărbat.
Mohtes am bavșis integrația sa zic că e asta. Roța bavșul pe sa scolo, sa bavșul și mic sa scolo, asta e smiață. Ai mașini pe serios, e problema, dar problema asta nu ați nimic ceas. Ai ac ca ce nu e problema, sa gnau țalien țelierie. Dar tu sa zic că e asta, e că ne dăm sau bai mici strop. E bavșul, mi e posi se tic, o gorița asta, am șobălit, ar da malers, am tais problema asta, fiet, da pixire, stau și e fetele. Tavit cine da dinus. Da mogok nu psa zuga doi bas kumis nu te ne vorba pes problema analogurat. Sasi keto ce e tiba. Kuch psopi skoda, kasi pe sasi kato de skoda. Da akroni da agnishoro cine da dinus. Na pike bi se sapa misat aris. Aris informatia bi shartuli a ganatle bis inkluzio i ganatle bis programa cam putre. Ida da chun skola shi na che heba chun skola. Sada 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 Mi acrimindan, visau pe tema zero cop și să vă mizat mare calificări în practică, să vă dau gândul, romul din Mazalie în care gătiți iar roguri în ușeau, avișul nu s-a luat. Coaps, logopedis, calificări cu metodele pe terapeute, coaps, psihologi și să vă mizat cu speții mă s-a luat. Analogiul ret, ce Ana trebuie să am mistros multe de semnale de condus. Smiera risiși. Tutorul nu s-a pășit pe zăbile. Mizgan, iedept și celebs, rogor ga vinușa, utam bafle prinde și s-a bani să dași, am bafle și s-a mis probleme. Arătul, cum au debat, e rechitul, prom, ce vă stăpă. Dinaide, trezătă, calificări revoli, psihologii, logopedii, speți mai s-a vlebis. Ara cu asta și s-a bani să am mis, cum are să vă scamiți, Nu picru, bauși, romul să țalien ține dar o lăbia. Bauși, romul să-ți aruliat scolașii. Ai zis, bauși, pe au ce lăbat un tai, un spet scolașii. Te rog să gheca un ciobă să te va mati cognitorii. Și mi-ți ne pedi un are, pe dar oricul de bacțeva, i s-a lăbat soție în un are. I s-a ne au ce lăbat un de ce-a tot inclusorii gana trebuie să programașii. Acum, mindea, vor dujens Utra zalien de dimadru bai mistris, romos al de romelic, gogona romelic, tot medicis asadisa. Da romelic acam de arta de el de scolași, mati ușualo cerent. Is gogona nu vezi ce nu nu s-au dia. Is etlit nu s-a hurea, etlit sarge blubes, Moi trăsăt vest obișnuit musalia, dar dacă nu mai bolii băram, trei din ce am băut scoare băsheit, le băsăsic eto. Dar pe urmă când am mulți nașici cu ei, am mici robust, au lis canatul pe de așa vreme mici așa scoare băstan integrație. E bătrân ca uton dal. Mereu unde gaha câte sunt șobelul ma arată băsheit obstra, mici șuil, cei de băsut cu specializa bolii canatul ba. An arată băsheit gudul iac și sătul blabebe. Pirul rikshi rasa gatepsis. Rogor unda moikces. Shobob ma autsileblat ghiat unda da fiksiros tavisi asri. Man undas man una itsodes tsus vis mimatis dasakhmarebas. Samtsakharot aseti tsentrebi ar gvaqs chven. Ar qops psikhologebis gakoli raodneba romelis am sakitkhe dainteresdeba mas mischebs kompetentrul chvebs. Rogor moikces, ranairat moikces da rogori iqos misi shendgomi Navige, dar tam misi, șuili s-a scorba, pro, metat activul gata, asta misi, șuili s-a scorba, de atât scorba, de atât scorba, de atât scorba, de Argoc service. Argoc service. Scorb regiunii. Acher hept tuara, mi-a dat recent și tare pas, sa jerscop. Am denat hel misat domia, scola pe etcontuis. Am denat ca act service, mistuis, argoc s-o axanet, tunca arsebop tuara minimaluri. Minimaluri și hedule bebe, ce am hareși, ma velta tare sa la caritas istahmare, bitcoaps, recentri, meore, arsmai de bluri. Eclesiis dachmare bitki de meore dris centri de zalien dit pati visemaz dit khura drebas gurznobt titon servizi emsakhureba transporti modi sakhlidan miqavt bavshi transporti adaptirebulia da morgebulia kho ambavshi morgebulia dia transporti modi miqavt bavshi da ise vibarebt sakhshi ise transportit moqavt aris ik qvebats aris bavshu tu moshivdeba tu rame saqiroebashe dasqirdeba qolanairat magaze
დიდი მადლობელი ვარ და როგორც ასეთი საჯარო სკოლაში ჩვენ თვითონ ჩავდივართ, მე მიმყავს და მე მომყავს. Საჯარო სკოლაში თუ არის ადაპტირებული გარემო? Საჯარო სკოლაში ნამდვილად არ არის ესეთი პირობები, რომ სპეცმასწავლებელს ჰქონდეს თავისი ოთახი და ჯერჯერობით მაგის მიღწევას ცდილობენ. სპეცმასწავლებელი ყავს, რა თქმა უნდა, და მუშაობს თავისი ინდივიდუალური გეგმა აქვს შემუშავებული, მაგრამ არ არის ესეთი რესურსი, არ არის რომ ოთახი იყოს, რომ ბავშვი გაიყვანოს და იძულებული ვართ რომ კლასში იმ ბავშვებთან ერთად იყოს. განვითარებლები არ აქვს, არა არც წიგნია თუ სათამაშო, ახლა ისეთი განვითარების დონე არ აქვს ლევანის, რომ 6 წლის ბავშვებთან ერთად განათლება მიიღოს. Არ შეუძლია, მას 3 და 4 წლის ბავშვის განვითარების დონე აქვს და იმას ისევ სათამაშოები უნდა, ისევ ის კუბიკები უნდა და ამის შესაძლებლობა არ არის ნამდვილად სკოლაში, რომ ამისთვის შესაბამისი ოთახი იყოს, რომ გაიყვანონ და თუ ვეღარ გაჩერდა გაკვეთილზე, იმან უნდა გაიყვანოს და ის რაც დააინტერესდება ბავშვის გააკეთებინოს, ამის სამწუხაროდ არ არის ამის საშუალება. კი ბატონო, ვიქტორია, თქვენ მინდა კითხოთ, ვამბობთ, რომ საჯარო სკოლებში უნდა მიდიოდნენ ასეთი ბავშვები, ადაპტირებული თუ არის გარემო? Მოდით ესე ვიტყვი, ანუ ბავშვები უნდა მიდიოდნენ საჯარო სკოლაში, მთლად ესე არ არის. ბავშვი უნდა მიდიოდეს იქ, რაც მას ყველაზე მეტად შეესაბამება და ამას წყვეტს მშობელი მულტიდისციპლინურ გუნდთან ერთად. რა თქმა უნდა, თუ არსებობს რეგიონში არჩევანის საშუალება, მაგალითად ახალციხეში არის სპეცსკოლა და არის საჯარო სკოლა, მშობელს შეუძლია არჩევანი გააკეთოს, მაგრამ მთავარია ბავშვის საჭიროება. რა შემთხვევაში შეუძლია სპეცსკოლაში მიიყვანოს ან საჯარო სკოლაში? ეს მშობლის გადასაწყვეტია, უბრალოდ მშობელი წყვეტს საჯაროებიდან გამომდინარე. მშობელი ვერანაირად ვერ მიიღებს გადაწყვეტილებას, ამის გადაწყვეტილებას იღებს განათლების სამინისტროს მულტიდისციპლინური გუნდი, რომელიც სიღრმის ორ შეფასებას აკეთებს, თითოეული მოსწავლის სანამ ჩარიცხავს სკოლაში, გამომდინარე ბავშვის საჭიროებებიდან. Rad uprometi sa ceruba, pausra sa sa ceru scola, verupa suhevsta, ari spetskoli sa șoaleba, arceoni spetskola se tgeba. Tu sa ceru scola se uze ca un claudes, rad cum au neopirat de seba sa ceru scola se mi-va nicep. Rad șeheba, damavit, infrastructura scolei. Infrastructura scolei. Amas ratereba სკოლები ნაბიჯ-ნაბიჯ ახდენენ ადაპტირებას, მაგრამ ძირითადი ადაპტირება შემოიფარგლება ხოლმე პანდოსებით. სველი წერტილები ინფრასტრუქტურის სამინისტროს აქვს გეგმა ყოველწლიურად იმის მიხედვით, ანუ ინკლუზიური განათლების დეპარტამენტი აწვდის სიას ფიზიკური შეზღუდვის მქონე მოსწავლეების სხვადასხვა სკოლებში, თუმცა ყოველწლიურად შეყავთ თავის ეს გეგმაში, სამოქმედო გეგმაში, რომ სკოლას უკეთებენ ადაპტირებას. და რა ჭირდება ამისთვის? ძირითადად კეთდება ხოლმე პანდოსი პირველ სართულზე, რა თქმა უნდა, მეორე და მესამე სართულები არის ხოლმე ხელმიუწვდომელი, როგორც ეს, იმიტომ ლიფტი ძალიან ძვირი, ასე ვთქვათ, ფუფუნებაა საქართველოს სკოლებში, თითქმის არ შემხედრია რეგიონებში განსაკუთრებით. ანუ პანდოს პირველ სართულზე და ერთადერთი სკოლა, რომელიც სრულად არის ადაპტირებული შეზღუდული შესაძლებლობების მქონე ბავშვებისთვის, მათ შორის არის ლიფტიც, პანდოსებიც, სველი წერტილები და ასე შემდეგ. ეს ძალიან კარგი ინფორმაცია და საინტერესოა, რის ხარჯზე, რის საშუალებით მოახერხეს ეს, შესაძლებელია რაღაც პროექტი იყოს, შეიძლება სახელმწიფო პროგრამით იყოს, არ ვიცი ზუსტად, თუმცა ძალიან კარგი მაგალითი იქნება სხვა სკოლებისთვის საჩვენებლად. და ტუალეტები, როგორც წესი, ხდება ხოლმე, რჩება ხოლმე არ ადაპტირებული, გარდა ამისა ძირითადად ფიზიკურ შეზღუდვას პასუხობთ ხოლმე და ბავშვები, რომლებიც არიან სუსტად მხედველები, ანუ სინათლოები, თითქმის არ ხვდებიან საჯარო სკოლებში. მათთვის არ არის ადაპტირებული გარემო და ამაში არ შედის მხოლოდ ფიზიკური გარემო, სასწავლო მასალების ადაპტირებაზე ძალიან მნიშვნელოვანი, ანუ სახელმძღვანელოები ბრაილის შრიფტით. მაგალითად, სომცირე შესაბამისად რეგიონებში მე არ შემხედრია უსინათლო ბავშვების სკოლებში, არსებობს სპეცსკოლა თბილისში, თუმცა დაახლოებით 60 მოსწავლემდე ყავთ თორცდები, თუმცა ეს არის ზღვაში წვეთი იმ რაოდენობრივად საქართველოში არსებულ უსინათლო ბავშვებს შორის, ანუ ძალიან ბევრი დღე სახჭირჩება და ეს ისევ და ისევ დაკავშირებულია ამ ადაპტირების პრობლემებთან, ის რომ სკოლა ფიზიკური გარემო არ არის ადაპტირებული, სახელმძღვანელოები არ არის ადაპტირებული და ასევე სწავლის მეთოდოლოგიასაც ჭირდება ადაპტირება, რა თქმა უნდა. გასაგებია, რომ თქვენ უპირატესობას ამიჭებთ სპეციალურ სკოლას, მაინც არა, არ ვიტყოდე ესე ისევ და ისევ წინადადებას დაუბრუნდები. რეგიონში
ra sașoleba țaris, da bavșii saciroba țara țaris, achetan camo divarta țuet, sati jobia miuides da bavșii. Tu, regiun și armax, spetcola virța valmeic, da, ariski de vesetir toli situația, specializabil scole, blogorța m-a căzut, cruta scola, romesat sac pansiune, se ahalți și scola, sac pansiune, scola regiune, bine, și se trebelia bavșevi, ce amosla, da, ce în gloc, se setișim tu arăt, se ahalți și den magalitat, ahal gazdest au lobs tfilișii. Dar ce baic, anum șobel, stau și sunt șei, o nasager scola și pirul clas și da mi-i hotără, vira perimii, robaușma, Merg adăcuita, an ujachi, an ganat leba. An amelit orz zalian mișnolon rameș șoris ca achete arceani. An bavșuna copil o ujachi, ganat lebis gareși, an la mie, ganat leba o ujachi gareși. Da, mat gadat. Ce-ți coba conda, ganat lebis mimartul lebit zalian gargi? Da, gadat. Transportire ba vinuzrunul cop sam colapers. Are perioada de mieni. Halții heși, au să ceahi, ma gram să haurops, tbilisi, scola și să dați ari să ați horebeli, anu pansioni, anu ce am arda de ghebze ce adiți holoț alții. Transportul e veciul lui Tăgeahi, uzrun, ops, am și trăiești. Albat Anoia, gata semis Poloscan, mintea i se utrici centru de visa obrot, orțuliani ședegi aris isrom, borgiom și tris centru su cu acus și no, ba și guțele au tcuat, raședeg se lo de bicem, de când risca că te bazgec mota, raședegi unda daidos sabolo, dam tris centru, ma raunda misces borgiom și imt haureb, când se cutrebuli sa ceroi biscone baușeps. Cu enu gorhei de aut, samu maulot. Cerbat, zalem, satri setup, ze. Facte urat șenoba, da, didi, medii, misrom, gam, geobam, tlianat, reabilitația, zgagui, ketepsa, misas, welapers, da, raunda, mokce, sam, reabilitație, centru, mai is, garet gamul, lenciuenișulebi. Ekneba tu ფიატრობლებიც დღეს არჩანან 60 და 65 ბავშვი თქვით. ფაქტიურად ბორჯომის ქუჩებში არც საჯარო დაწესებულებებში, არც საგანმანათლებლო დაწესებულებებში ეს ბავშვები ფაქტიურად არჩანან, ხო? დღეს ესე იგი რამოდენიმე დღეა რაც გავიგე რომ დვირში დაიშვა ესეთი ბავშვი სპეციალურად უტარდება დვირის სკოლაში კი განსა ცალკე პედაგოგის კი მასწავლებელი უტარებს მას გაკვეთებს მიყავს მშობელს და ცენტრისგან ის იქნება კარგი რომ თვითონ ავტობუსი მოემსახურება ტრანსპორტით იქნება მომსახურება მშობელი განთავისუფლდება თელი დღის მანძილზე მას ექნება საშუალება იმისა რომ სხვა მხრივათაც მიეხმაროს იმიტომ რომ მოგვეხსენება ძალიან დიდ პრობლემებთან არის დაკავშირებული ეს ყველაფერი და დიდ ფინანსებთან დიახ მშობელიც თავისუფალი იქნება მშობელიც დასაქმდება ჩვენი დღის ცენტრი თვალისწინებს ამას რომ ზუსტად იმას ერთად ცვლილებებისთვის ქალბატონი ნანა ლომაძის თაოსნობით ისინი ხელს გვიწყობენ რომ მშობლებს რთავენ ამ საქმეში მშობლები დასაქმდება გადამზადდებიან და დიდი იმედი გვაქვს რომ იქნება ესე იგი ყველანაირი დახმარება არა მარტო ბავშვებისთვის არამედ მშობლებისთვისაც იქნება გონებრივი, იქნება მათი დასაქმება იქვე ცენტრში და ნახოთ დრო ყველაფრის მკურნალია და დრო ყველაფერს გვიჩვენებს. წარმატებებს გისურვებთ. თქვენც და ბავშვებსაც და მათ მშობლებსაც რა თქმა უნდა ქალბატონო კეთილი თქვენც. რა თქმა უნდა წარმატებებს გისურვებ. Organizația Sertațurile Bebisatuis, Romelmaț Nabidia Edgam, Oric Lisukan, da zustat a simbolului, iar Chuen Oric Lisukan, sam de Gemberșevi, Kripet, proiect is parglepsi, media centri a Horțiele, da zustat am proiect Kale Birceven, da ichidan Mokolebuli, Chuen Pact Eura Tertat Paudio Dita Kamde, da im denat ga act Eurdenes Pșoglebiro, dres u sakmaut inzat guli Nabidia Biakuta, u kola parakia imazero, dris centri, da aramart ola paraki sakmiani Nabidia Bia, dris centri ga exneba, როდესაც პირველად ჩვენ გადავდგით ეს ნაბიჯი და მშობლები უნდა შეკრებილიყონ 27 მშობელთან მქონდა ზუსტად გასაუბრება და 27 მშობელიდან შეხვედრაზე მოვიდა მხოლოდ 5. მათ რატომღაც ეს შეხვედრი ნაბიჯი არ გადმოდგეს და დღეს უკვე ისინი აშკარად ეს იყო პირველი შეხვედრა.
ასკარად გააქტიურებულები არიან მშობლებიც და მე ძალიან მიხარია ეს ფაქტიურად ხდებოდნენ ამ ორი წლის მანძილზე ფსიქოლოგს ოკუპაციური თერაპევტი ჩამოდიოდა ხოლმე ხშირად თვითონ მშობლების ორგანიზებით მშობელთა ჯგუფი წავიდა და თბილისში ნახეს დღის დღის ცენტრი. Ანუ როგორი უნდა იყოს როგორი სახებად მათ ეს ყველაფერი აქვს ძალიან ლამაზად და კარგად დაგეგმილი და მე მათ მინდა რომ ნამდვილად უსურო წარმატებები. ვიგოც კი ამბობდა თუ არ ვწდები ზუსტად ამას, როდესაც მშობელი კეტავს თავის ბავშვს საზოგადოებისგან და მის იზოლაციას აკეთებს, ის ყველანაირად ცდილობს, რომ თავის შვილს მეორადი დაავადება შეყაროს. ამიტომ, რა ვიცი, მე ვფიქრობ, რომ მშობლები უფრო ღიები და გახსნილები უნდა იყვნენ და საზოგადოებას უნდა აჩვენონ თავისი შვილები და სარკმლიდან არ უნდა ხედავდნენ მხოლოდ სინათლეს ეს ბავშვები. საჯარო სკოლა პანსიონის სრულ სერვისს თავასობს სპეციალურ საგანგებო საჭიროების მქონე დარგების მქონე მოსწავლეებს. ანუ ჩვენ როგორც გვაქვს ადაპტირებული გარემო, შესაბამისად კეთილგანწყობილიც და გვაქვს საჭირო რესურსიც იმისთვის, რომ ასეთი მძიმე დარგების მქონე მოსწავლეებს შევიწყოთ ხელი. ერთადერთი თხოვნა იმისა, რომ მშობელი რაც უფრო მეტად იქნება ჩვენთან გახსნილი, რაც უფრო მეტად იქნება საზოგადოებასთან ჩართული და მათი სურვილი იმისა, რომ მათი შვილი იყოს საზოგადოების ის ნაწილი, რომელიც აუცილებლად უნდა იყოს და ბოლომდე დარჩება საზოგადოებაში, ის რა თქმა უნდა ჩვენ ძალიან ბევრ უკეთეს სერვისს ვთავაზობთ მათ და შესაბამისობაში მე ვფიქრობ, ყველა მშობელი უნდა იყოს დაინტერესებული თავისი შვილის წარმატებით. კი ბატონო, და თქვენ მშობლებს მინდა გკითხოთ, მშობლის როლი როგორია ბავშვის განვითარებაში? რამდენად უნდა იყოს ჩართული და მე როგორც ვთქვი, თქვენ გაიგეთ გადამზადების კურსები და რამდენად მნიშვნელოვანია ეს ეტაპი მშობელმა იცოდეს, როგორ მიდგეს თავის შვილს? ყველანაირად წინ გადადგმული ნაბიჯია მართალია მშობლების ასეთი მხარში და დადგომა და გვერდში დადგომა, რომ ჩვენ გვასწავლიან როგორ უნდა მოვექცეთ ჩვენ შვილებს, როგორ უნდა აუმაღლოთ თვით შეფასება და როგორ საზოგადოებასაც გავაცნოთ ისეთები, როგორიც არიან ჩვენი შვილები, რომ საზოგადოებამაც მიიღოს. შენ თუ შენ შვილს აღიარებ სრულფასოვან საზოგადოების წევრად, არ ამგონია, რომ საზოგადოებამაც არ დაგვიჭიროს მხარი და ისეთები მიიღონ, ნელ-ნელა შეეჩვევიან, ნამდვილად მედიის მხრიდანაც, განათლების სამინისტროს მხრიდანაც ძალიან წინ გადადგმული ნაბიჯია მასწავლებლების როგორ დატრენინგება, ჩვენი მშობლების გათვითცნობიერება სწავლა, რომ როგორ ამოუდგეთ ასეთ შვილებს გვერდში, ნამდვილად რომ წინ გადადგმული ნაბიჯია და დიდ პერსპექტივებს ხედავ და დიდ მიღწევებს ხედავ მომავალში, რომ ასე ეს მდგომარეობები გამოსწორდება და წინ გადადგმული ნაბიჯია ნამდვილად. მადლობა კონტინენტიერ გამტრიმის თქვენ როლის შესახებ. მე ყველანაირად ვცდილობ თორნიკე სრულფასოვანობებიან და თქვენ ჩამოყალიბდეს ვცდილობ საზოგადოებისგან გარიყულათ არ იგრძნოს თავი და ყველაზე მნიშვნელოვანი რაც არის ყველა მშობელს ყველა დედას ურჩევ, რომ თავისი შვილი არ ჩაკეტოს და ხალხში გაიყვანოს, რომ ჩამოყალიბდეს ნორმალური ადამიანად მომავალში. კი ბატონო, კონტენტორია შევაჯამოთ მაშინ დღევანდელი გადაცემა მშობლის როლზე და ზოგადად როგორ უნდა მოხდეს მათი ინტეგრაცია. ჩვენ ძალიან ბევრ თემას შევეხეთ, განათლებასაც, ჯანდაცვასაც, მშობლის როლსაც და ამავდროულად და ძალიან დიდი მადლობა თითოეულ თქვენ დაგას ესეთი პოზიტიური მესიჯებისთვის. ჩემი პატივისცემა და გამოხატო ბორჯომის პირველი ბაღის მიმართ. როგორც გამდინარე იქიდან, რომ თქვენ არ დავთ ხარდაჭერის სისტემა მისცა დანარჩენ ინკლუზიურ განათლება, თქვენ თვითონ მოიფიქრეთ გამოსავალი. ეს კი არ თქვით არ გვაქვს ჩვენ და ვალდებული არ ვართ და გარემო არ გვაქვს და სად არ ვართ, არა თქვით რომ არა მოდი დავსხდე და მოვიფიქრეთ გამოსავალ და ვფიქრობ მაგალითი ხართ ბევრი სხვა ბაღისთვის, სკოლისთვის და ნებისმიერ სისტემისთვის. წარმატებები მშობელთა გუნდს ბორჯომშიც და ახალციხეშიც. თქვენ წარმატების შესახებ უბრალოდ ვიგებ ინფორმაციას და ძალიან მინდა რომ ახალციხის მშობლებიც მოკვნენ კვალდაკვალ და გაიზიარონ თქვენი წარმატება. ძალიან დიდი მადლობა სპეცსკოლას და მინდა უფრო მეტი და მეტი ხარდაჭერა იქცო თქვენ განათლების სამინისტროსგან და არა მხოლოდ ჩემი ოცნებაა რომ ადგილობრივ თვითმმართველობას შეერთო სკოლის გაძლიერების საკითხებში, არა მხოლოდ განათლების სამინისტრო და ნებისმიერი სხვა სტრუქტურა ესე ვთქვათ. და შეჯამების სახით შეგვიძლია ვთქვათ ის, რომ ეს არის ეს სფერო, რომელზეც არ შეგვიძლია სუცუდი ვისაუბროთ და ვაკრიტიკოთ, რადგან ძალიან ბევრი წინ გადადგმული ნაბიჯები გვაქვს. ის რომ ჩვენ დღეს საგზიარ თემაზე ვსაუბრობთ, ის უკვე
არის წარმატება ჩემი აზრით და რა თქმა უნდა ის შედეგი როდესაც ჩვენი ხელით მივახცეთ ცნობებს უბრალოდ უფრო ტკბილია ვიდრე როდესაც უკვე გაქვს რაღაცა მიღწეული და წარმატებებით თვალ ჩვენთან გასა. მადლობა ყველა სტუმარს დაგემშვიდობებით. ძალიან დიდი მადლობა ჩემი სტუდიის სტუმრებს გადაცემაში მონაწილეობისთვის. Mă rog, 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 mă